ყველაზე საინტერესო და ლამაზი ადგილი არის გოთიკური კვარტალი, თავისი ვიწრო ქუჩებით და შუა საუკუნეების არქიტექტურით. გოთიკური კვარტალი ან ბარი გოთიკი ბარსელონას ისტორიული გულია, სადაც ქალაქის შუა საუკუნეების წარსული ცოცხლდება. ძალიან მოვიხიბლე ეპისკოპოსის ქუჩაზე ხიდით. გადახურული საფეხმავლო ხიდი გამოირჩევა ნეოგოთური არქიტექტურით. ამ ხიდს განსაკუთრებულს ხდის მოჩუქურთმებული დეტალები, რომელიც ლამაზად ერწყმის გოთიკურ კვარტალს. იცოდით თუ არა, რომ სინამდვილეში სლოგანი გოთიკა 1920-იან წლებში ტურისტების მოსაზიდად გამოიგონეს? სწორედ ეს ხიდი პუენტე დელ ობისპო, რომელიც აკავშირებს ორ კორპუსს, შთაგონებული იყო გოთური არქიტექტურით. მაგრამ რეალურად აშენდა 1928 წელს. არქიტექტორმა ჯუან რუბიომ, რომელმაც ეს ხიდი დააპროექტა, ჩანაწერებში აღნიშნა, გოთიკური კვარტალი არ არსებობს. რეალურად ბარსელონაში მხოლოდ.